ბატონი გიორგი მოვიდა ამ ავტომობილით. გიო, ეს ავტომობილი რა თვალიერებიე? ეს ავტომობილი გადის 560 კილომეტრს. ეს ახლა ჩამოგვიყვანა აქამდე და იქით ჩავალთ ზესტაფონამდე, ხო? ზესტაფონში არის ჩვეულებრივი დამტენი, 30 წუთში დატენიან და ჩავალთ თბილისში. ხოლო ეს არის ქალბატონ მარიამს უყვარს ეს. ეს მობრძანით. ვითხოვე, ხელშეკრულებაში მიწერია. ქალბატონ მარიამს ძვირიანი ავტომობილები უყვარს და თავისი ძვირიანი ნომრებით. თავისი ძვირიანი ნომრებით რა ვქნათ. უყვარს და ქე მაინც დედამისს უთხარი, ისიც უყიდეს, ის ზაფხულში გამოადგება და ეს ზამთარში. ერთი სიტყვით, აი ეს არის ის ჯეტური, აგერ არის ჯეტური, ეგერ არის ხონჩი, აქ არის ჩანგანი, აქ არის კიდევ ჩანგანი, ID4, Volkswagen-ი, BYD Electro პიკაპი. ერთი სიტყვით, ჩვენ ყველა ავტომობილი მყავს ქუთაისში. ერთი კვირის განმავლობაში ექვსი ავტომობილია გაყიდული, სამი არის დაჯავშნილი და დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს ცენტრი უფრო მეტ ავტომობილს გაყიდის, ვიდრე ჩვენ წარმოგვედგინა. ამისთვის დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და მე ვხედავ, რომ ყველაფერს აკეთებ იმისთვის, რომ კომპანიამ ერთი ნაბიჯი წინ წაიწიოს და არც არაფერი გეშლება და არც არაფერი მოაკელი შენ, რაც შესაძლებლობა გქონდა, ყველაფერს აკეთებ და რაც შესაძლებლობა გაქვს, ყველაფერი გააკეთე, რისთვისაც დიდ მადლობას გიხდით. მე კიდევ მინდა ქუთაისის და იმერეთის მოსახლეობას უთხრა, ჩვენ არ გვინდოდა რომ პერევლის აქით ავტომობილები გაგვეყიდა, არ გვინდოდა, მაგრამ რადგან მოითხოვეს, ჩვენ გავყიდეთ ზუგდიდში, ბათუმში, ამ ერთი კვირის განმავლობაში ერთი 7-8 მანქანა გაიყიდა სამტრედიაში. უბრალოდ ჩვენ გვინდა რომ დასავლეთის ავტომობილები ქუთაისში გაიყიდოს და ჩვენ ამას ესე დავალაგებთ. გელოდებით აი ამ მისამართზე, ყველა მიცის ეს ადგილი. თაბუკაშვილის 96 ნომერი. აგერ არის ტაძარი, აგერ ორ წუთში ტრასაზე ვართ გასასვლელში. ძალიან ბევრი გვიკავშირდება და გვეუბნება, რომ გითხარით რა ადგილზე ხართო და არ უნდა თბილისში ჩასვლა, აგერ არის და აგერ შეიძინეთ. თუ იქნება ისეთი რამ, რაც აქ არ არის, ჩვენ აუცილებლად ჩამოგიყვანთ. გისურვებთ წარმატებას. ნახვამდის. ნახვამდის.